მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია, 4 საათი, რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში 2020 წლის პირველი გადაცემა ექიმი გვირჩევს დროა. მე მინდა მოგილოცოთ ახალი 2020 წელი და გისურვოთ, რაც მთავარია, ჯანმრთელობა. Პირველი გადაცემა გრიპის ვირუსით დავიწყეთ. ეს ისეთი საკითხია, რომელიც შემოდგომიდან მოყოლებული მთელი ზამთრის განმავლობაში გაზაფხულამდე აქტუალურად დგას ხოლმე. სწორედ ამ თემაზე გვინდა რომ დღეს ვისაუბროთ და ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ახალციხის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი ეპიდემიოლოგი პედიატრი ქალბატონი ქეთევან ჯიჯველაძე. ქალბატონო ქეთევან, უღრმესი მადლობა გადაცემაში მობრძანებისათვის. გთხოვთ, მიესალმეთ ჩვენს მსმენელს. მიესალმებით მსმენელს, მიულოცა ახალ 2020 წელს. მოგესალმებით თქვენ თამარ, გისურვებთ წარმატებულ ეთერს და წარმატებულ კარიერას ტელევიზიაში. დიდი მადლობა. მადლობა. ქალბატონო ქეთინა, ცოტა მოცვეთილი თემა არის თითქოს გრიპი, მაგრამ ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ ყოველი ცივი სეზონი გრიპის გარეშე თითქმის წარმოუდგენელია. ძალიან გთხოვთ, კიდევ ერთხელ ჩვენს მსმენელს მიაწოდეთ ინფორმაცია, რა არის გრიპი. მსმენელმა ძალიან კარგად იცის ეს პრობლემა, იმიტომ რომ ყოველწლიურად ერთი და იგივე მეორდება, მაგრამ ჩვენ ვალდებულები ვართ მსმენელები, ყავდეს ინფორმირებული, რათა მეტი სიფრთხილე გამოიჩინონ ამ ვერაკი დაავადების წინააღმდეგ და ნაკლები დაზიანებებით შეხვდნენ გაზაფხულს. გრიპი არის სასუნთქი გზების მწავე ინფექცია, მისი გამომწვევია ვირუსი. გრიპის ეპიდემიები უხსოვარი დროიდან ახსოვს კაცობრიობას. პირველი ასეთი ეპიდემიები ჰიპოკრატეს აქვს აღწერილი, ჩვენ წელთა აღრიცხვამდე მეოთხე მეხუთე საუკუნეში და მას შემდეგ გრიპი, ასე რომ ვთქვათ, დათის დედამიწაზე აქვს თავისი გამწვავებები ეპიდემიებისა და პანდემიების სახით. მოგახსენებათ, ეპიდემია არის, როდესაც ასე მოედება ერთ ქვეყანას, ხოლო პანდემია, როდესაც მოედება მთელ კონტინენტებს. ასეთი ბოლო პერიოდის, ბოლო საუკუნეების პრაქტიკა არის ძალიან სავალალო. მაგალითად, 19 საუკუნის დასაწყისში ესპანკა ასეთი ვირუსი გავრცელდა გრიპის, რომელმაც 30 მილიონი ადამიანის სიცოცხლე წაიღო. ძალიან აგრესიული შტამი იყო, როგორც ჩანს, მაგრამ მაშინ ვირუსოლოგიური კვლევა არ იყო და ასეთი ზუსტი მონაცემები იმ ტიპის შტამის ვირუსზე, რა თქმა უნდა, არ მოიპოვება. ძალიან რთულია თან მართვა, იმიტომ რომ ძალიან მარტივად გადადის, როგორც ვიცი, გრიპის ვირუსი და თუ შეიძლება ამაზეც რომ გვითხრათ, რამდენად მარტივად გადადის და რა გზებით გადადის ზოგადად გრიპი. გრიპი გახლავთ ჰაერწვეთოვანი ინფექცია. ეს იმას ნიშნავს, რომ გრიპით დაავადებული ადამიანი, რომელიც ლაპარაკის ცემინების ხვეულების დროს გამომოფრქვევს ნერწყვთან ერთად შეწონილ ვირუსებს, მისწვდება მოსაუბრეს ან სრულიად ადამიანებს და ხდება ამ ადამიანებში გრიპის შეთვისება და მერე შესაძლებელია ჩამოყალიბდეს დაავადება. ეხლა როგორ არის ასეა ცნობილი ვირუსი ხელის გაწვდომაზე, აი ამის იქეთ ჩვენი ამონახველები ან ამონასუდგეფარი ვერ მიდის და აი ამიტომ ვირჩევთ ხოლმე, რომ დაეცავეთ დისტანცია ურთიერთობისას. რთულია ალბათ საზოგადოებრივ ტრანსპორტში და ასე თავშეყრის ადგილებში. ალბათ პირბადე რეკომენდაცია არის მაინც ასეთ დროს. ყველაზე კარგი რეკომენდაცია გახლავთ ის, როდესაც შეამჩნევს ადამიანი, რომ არის ალბათ გრიპით, არ უნდა თვით იზოლაცია უნდა მოახდინოს და არ უნდა გამოვიდეს საზოგადოებაში. ეს არის ერთგვარი კულტურა და ურთიერთპატივისცემა ადამიანური. მაგრამ ყოველთვის ესე არ ხდება და ამიტომაც ეს ინფექცია მძვინვარებს და მძვინვარებს უკვე ბევრი წელია. მოკლედ, რა სიმპტომებით უნდა ამოვიცნოთ, რომ ნამდვილად გრიპი გჭირს? ცითრარი არის ბევრი, მაგალითად გრიპი და გრიპის მაგვარი გაცებითი დაავადებები. ამ ორ სიტუაციას შორის არის საჭირო რაღაცა დიფერენცირება გაკეთდეს.
გრიპი იწყება ძალიან წვავეთ, უეცრად, აგრესიულად, მაღალი ტემპერატურით, შემცირნებით, თავის ტკივილით, კუთების, სახსრების ტკივილით, უმადობით, ზოგჯერ გულისრევა ღებინება დიარეით. აი ეს არის პირველი ნიშნები, პირველ საავადმყოფოს ერთბაშად ყველაფერი მოაწვება. იმის მანიშნებელი, რომ გრიპის ვირუსთან გვაქვს საქმე. Ну, гациებითი დაავადებებს ესეთი წვავა დასაწყისი არ აქვს. როდის უნდა მიუმართოთ ექიმს? ჯანმრთელი ადამიანი, როდესაც კარგი იმუნიტეტის მქონეა და დაემართება გრიპი, პირველივე დღეს უნდა მოახდინოს მიმართვა ექიმთან, თუ შეუძლია რომ დაელოდოს და თქვა სახლის პირობებში თვითონვე უკურნალობს საკუთარ თავს. ესეც ადამიანი ჯანმრთელია და მისი იმუნური სისტემა მდგრადია. ზოგადად შესაძლებელია სახლის პირობებში დაიწყოს მან უკურნალობა, ანუ რამოდენიმე დღის განმავლობაში აი სიცხის დამწევის საშუალებებით, ტკივილ გამაყუჩებელის საშუალებებით, სახსრების და კუნთების ტკივილი თანახლავს, შესაძლებელია ბევრი სითხეები, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ხედავს ადამიანი, რომ ტემპერატურა არის შეუპოვარი, სიცხის დამწევები ვერ მოქმედებენ ტემპერატურაზე, არ ჩამოდის ტემპერატურა, გამოჩნდა ხველა, გაუჭირდა ადამიანს სუნთქვა, ხო? და ზოგადი ინტოქსიკაციის ნიშნება მოიმა და რა თქმა უნდა, დაუყოვნებლივ ექიმთან ვიზიტი საჭიროა, იმიტომ რომ ან გრიპის ვირუსს აქვს გართულებები, ისეთი გართულებები, როგორც არის მაგალითად პნემონია, ბრონქიოლიტი, პნემონია ფილტვების ათება, ძალიან დაბალი იმუნიტეტის მქონე ადამიანებში ძალიან მარტივად და ადვილად, სწრაფად გადადის ფილტვებში, დიახ. ბრონქიოლიტი არანაკლებ საყურადღებო დაავადება, შეიძლება იყოს აი ცხვირის დანამატებრობის, აენურიტი, ფრონტიტი, შუაყურის არაჩირქოვანი ანთება და აი ესეთი გართულებების შემთხვევაში უკვე ექიმის დახმარება აუცილებელი იქნება. გარდა იმისა, რომ დისტანცია დავიკავოთ ადამიანებთან, ვთქვათ, პირბადით ვიაროთ, კიდევ რა რეკომენდაციას მიცემდით ჩვენს მსმენელს, რომ თავიდან აირიდონ, ვთქვათ, ან კვების მხრივ ხო არ ჩაამატონ რაიმე რაციონში, ან რამე პრეპარატი ხომ არ მიიღონ დამატებით? იცით როგორ არის, პირველ რიგში აი რეკომენდაციებიდან, ნუ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციის ჩატარება, რა თქმა უნდა, გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციის ჩატარების შემდეგ ძალიან ნაკლებია ისი რისკი, რომ დაავადდეთ, ანუ თუ დაავადდებით, ეს არ იქნება ისეთი სიმძიმის და ისეთი რთული მიმდინარეობა, როგორც მაგალითად იმ შემთხვევაში, თუ კი არ ავიცრებოდით. Ну, ვიცით თქვენ, რომ ვაქცინა შემოტანილია საქართველოში და მრავალი წელია მოსახლეობა სარგებლობს ამ სიკეთით. თუმცა ხშირად დგას ხოლმე საკითხი, რომ აი მოსახლეობა თითქოს ფიქრობს და ვერ გადაუწყვეტია, გაიკეთოს თუ არ გაიკეთოს. ცითრაა, ასე ჩვევა, კულტურას არ ვიტყოდი, ჩვევა ჩვენ მოსახლეობაში ცოტა დაბალია, ახალია და უნდობლად ხდებიან ამ სიახლეს. ესეთი ვაქცინაცია 50 წელი ამერიკისა და ევროპის ქვეყნებში ტარდება და ნამდვილად უსაფრთხოა. ეს ამ ვაქცინის მოქმედებას, მის შემადგენლობას სწავლობს ჯანმრთელობის დაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, ძალიან დიდი ორგანიზაცია და ძალიან სერიოზულად უდგება საკითხს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, სწავლობს თუ სად რომელი შტამია გავრცელებული და იმის მიხედვით დაქვემდებარებით ქმნის ვაქცინებს, თუ რომელი ქვეყნისათვის რომელია უფრო მიზანშეწონილი. Ну, მაგალითად, ჩვენი ქვეყნისათვის სამკომპონენტიანი ვაქცინა არის მიზანშეწონილი ორი, A და 1B ვირუსის საწინააღმდეგო შემცველობით. იმუნიტეტს ინარჩუნებს ერთი სეზონი ვაქცინა, როგორც ბატონო, 6 თვე, 1 წელი.
აი თუ გადა ოქტომბერ ნოემბერში თუ ჩავიტარებთ ვაქცინაციას, ხო? ორკვირაში ყალიბდება იმუნიტეტი და ზამთრის სეზონი, ასე რომ ვთქვათ, ჯავშანში ვართ. ზაფხულში კიდე ეს პრობლემა ნაკლებად დგას. არ შეიძლება არ შევეხოთ განსაკუთრებით მოწყვლად ჯგუფებს, რისკ ჯგუფში ვინც არიან. მცირეწლოვანი ბავშვები, მოხუცები და სხვადასხვა ქრონიკული დაავადებების მქონე პირები. მათ რა რეკომენდაციას მისცემდით და ასევე რაღაცა განსაკუთრებით საღიფათო ხომ არ არის მათთვის გრიპის გართულება? ჩვენ აღნიშნეთ, რომ ასე მოწყვლადი ჯგუფები, როგორც თქვენ ძალით თამარ, ნამდვილად არიან გაფრთხილების მზრუნველობის საგანი და მათ იცავს მითითება პირდაპირ, რომ მათ გავკეთდეს უფასო ვაქცინაცია და სხვათა შორის წლიდან წლამდე საერთოდ მატულობს იმ ადამიანთა რიცხვი, რომლებიც იკეთებენ ვაქცინას. ეს იქნება დავუშვათ ფასიანი კომერციული თუ დავუშვათ მოწყვლადი ჯგუფები. Ну მოწყვლად ჯგუფებში შედის 6 თვიდან 18 წლამდე, განსაკუთრებით 6 თვიდან 2 წლამდე ბავშვები შედიან. ორსულებს აი ძალიან დიდ რეკომენდაციას უკეთებთ, რომ ესაც რა ჩაიტანონ და სხვათა შორის ძალიან ბევრი ორსული თუნდაც შეთან ახალწლეში აიცრა. მართალია ახლა ზამთრის შუაში ვართ, მაგრამ თუ ვინმე არის, ну, აი ახლახანს დაორსულებული, კიდე შეიძლება ეს ვაქცინა, ასე რომ ვთქვათ, მოეხმაროს, იმიტომ რომ თებერვალი, თუნდაც ვარაუდებენ, ну, მომატებას, ასე რომ ვთქვათ, ერთ პიკს კიდე თებერვალში იმისთვის მზადყოფნაში იქნება. ქრონიკული დაავადებების მქონე პირები, ხო, როგორც არის მაგალითად ასთმიანები, დიაბეტიანები, ნევროლოგიური პრობლემები, ინსულტები, მიოდის დისტროფიები, აი ესეთი ადამიანები არიან მოწყვლად ჯგუფში, აგრეთვე არიან 65 წლის შემდგომ უკვე ბავშვებს და მოხუცებს სუსტი იმუნიტეტი აქვთ და ასენიც განსაკუთრებული მზრუნველობის ქვეშ უნდა იყვნენ. ანემიაში, ონკოლოგია, ჯანმრთელობის დაცვის მუშაკები, აი ამ ჯანმრთელობის დაცვის მუშაკებთან პირდაპირ აი ძალიან აქტიურად მოხდა აცრების ჩატარება, და ნათლა როცა მოსახლეობა სჭირდება ჯანმრთელობის დაცვის მუშაკები და თვითონ ისინი გახდებიან და მათ არ არის კარგი და მაღალი კონტაქტების პროფესიები. ანუ ადამიანები, რომლებსაც დაანთი პროფესიული მოვალეობის შესრულების დროს უწევთ ადამიანებთან ურთიერთობა, ხო? ესეთები არიან, ну, დავუშვათ, მედიცინის მუშაკები, პედაგოგები, სხვადასხვა საბავშვო ბავშვის ბაღის აღმოსავლელებს ჩაუტარათ ძალიან ორგანიზებულად ეს ვაქცინაცია წელს ჩვენთან. ესეთები არიან პოლიციელები, ხო, მართალია, ესეთები არიან, ну, ჯარში. ესეთები არიან თუნდაც ჟურნალისტები, რომლებიც ძალიან ბევრ ადამიანებთან ურთიერთობენ და შესაძლებელია დამვერდაიცვან ასეთი გაცელებისაგან ვითხოვჩათ ინტერვიუს არ. დიახ, ნამდვილად. თუმცა სახელმწიფო ყოველთვის ზრუნავს იმის ამ ასეთ საკითხების შესახებ და წელსაც აქვს გარკვეული პროგრამა და თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ ამ პროგრამის შესახებ. სახელმწიფო პროგრამაში ეს რა თქმა უნდა რასაც ვილაპარაკეთ ახლა ეს აცრები პრევენციისთვის ძალიან კარგი, ანუ დაცვისთვის წინასწარი და თუ მაინცა და მაინც ვერ გადაურჩით ამ ინფექციას და გავხდით ამათ, არის ანტივირუსული პრეპარატები, მათ შორის ტამიფლუ. იცით, მოსახლეობაც ინფორმირებულია ამ პრეპარატის შესახებ, რანგული პრეპარატი, ამბულოს დამზადებული პრეპარატია და მორგებულია ამ ვირუსებზე და გართულების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, და მძიმე მომდინარეობის შემთხვევაში ძალიან მშველის ხოლმე ეს პრეპარატი.
ვიცით როგორ არის ხო ყველა შემთხვევაში ტამიფლუს დანიშნვა და ხმარება არ არის, არ არის პარანპარნაცია, რომ ყველამ ტამიფლუ მიიღოს, ვინც ამად გახდება, ვიღაცამ უნდა იბრძოლოს თავისი იმუნიტეტით და ნამდვილად ასეა, მაგრამ არიან მოწყვლადი ჯგუფები, რომლებსაც განსაკუთრებულ მზრუნველობას იღებს სახელმწიფო და რომელთათვისაც ეს გარკვეული მარაგი ამ პრეპარატის არის, რათა მათ აი ამ პრეპარატით ისარგებლონ უფასოდ. ეს მოწყვლადი ჯგუფი არის დიდგულწევთა პოლის მფლობელები, რომელთაც 100,000 გულაზე დაბალი მაჩვენებელი აქვთ და ორსულები. ნებისმიერ დროს უბნის ექიმის მიმართვის ფორმასის საფუძველზე და პირადობის დამადასტურებელი მოწმობის საფუძველზე შეუძლიათ ეს პრეპარატი მიიღონ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში. არის ცხელი ხაზი, თუ გნებავთ ნომერს გეტყვით, საჭიროება დარეკოთ დღე და ღამის ნებისმიერ დროს და კვირის ნებისმიერ დროს. Ну, а ესეთი ნომრები მაგალითად აინტერესებს ვინმეს, მოემზადეთ და ჩაეწეროთ 599 19 79. შემდეგი ნომერი 571 35 07 75. ეს ის ნომრებია, სადაც ინახება, ასე რომ ვთქვათ, აი ამ კონტინგენტისათვის კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, უმწეოთა კონტინგენტი, რომელთა ქულა შეადგენს 100,000 დაბალს და ურსულები. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ქეთევან. და მეთქვა, იცით რა შეასაქმა? ეს ინფექცია ხო დაუშვოთ ვიღაცას აქეთ იმ მოივლის და არაფერი და ნუ აი ხველებით რო დადიან, ხველება ხველებით ქუჩა ქუჩა სამსახურში და აქეთ და იქეთ, აი ეს ხველების დროს ყველაზე ჩაგახვლებს ადამიანი სახეში, ყველაზე უფრო კარგად მიიღებ ამ ინფექციას და ამიტომ არ ეხლას შეიძლება ცოტა სასაცილო იყოს ამაზე ლაპარაკი. ხველის ეტიკეტი არის შემუშავებული ასეთი, არც ხელის აფარებით, არც ხელის აუფარებლად, თუ არ აგვაქვს ხვირსახოცი, რომლითაც დავამაგრებთ ჩვენ გამოფრქვევას, აი ამ ადგილით მაჯის მიფარებით, ნიდაყვის მიფარებით, აი ამ ადგილით არავის ვერ ხარბით. ხო და კიდე ნუ რეკომენდაციებში ახლა ხელის ბანარო შედის, რატომ იცით, გარდა იმისა რომ ეს არის ჰაერწვეთოვანი და პირდაპირი ჩახვლებით, ასე რომ ვთქვათ, შეიძლება იყოს მიმღებლობა ვირუსის მეორე გზაც არსებობს, ვირუსის გადაცემის, აი როდესაც ჩვენ გამოვაფრქვებთ ამ ჩვენს ვირუსებს და დავუშვათ ზედაპირებზე დაილექება ეს ვირუსები, ისინი აქ გარკვეულ დროის განმავლობაში ცხოვრობას ინარჩუნებენ, ცოცხლები არიან, აი ვჯდები, ვაწყობ ჩემხანებს, შევიზელ ასე რომ ვთქვათ, მომეწებება ვირუსები, მე ჩვენ ხო გვაქვს რა, ჩვენ ანაკ შევეხებით ჩვენ თვალის ლორწოვანს რაღაცა და შევიზელთ ჩვენ სახელზე და აი ამ გზითაც ვრცელდება ეს ვირუსული ინფექცია. ანუ არა მარტო ჰაერწვეთოვანი და პირდაპირი ჩახვლების გზით, არამედ ხელების გზით, მეშვეობით და ამიტომაც აი ყველა გველაპარაკება იმაზე, რომ ეს მარტივესი პროცედურა, რასაც ხელის დაბანა ქვია, აი ძალიან მნიშვნელოვნად გვიცავს ამ დაავადებისაგან. გიხ, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, ძალიან საჭირო რეკომენდაციები მივაწოდეთ ჩვენს მსმენელს და მე მინდა კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა ვუსურო მათ, თუმცა თუ კი შემოგიტევთ გრიპის ვირუსი გადაცემის მსვლელობის დროს, ძალიან საინტერესო ინფორმაცია მიიღეთ და ძალიან გთხოვთ, რომ გაითვალისწინოთ. თუ კი განსაკუთრებით მოწყვლად ჯგუფში შედიხართ, ვისაუბრეთ იმაზე, სად შეგიძლიათ მიეკითხოთ და მიიღოთ უფასო პრეპარატი. მე გავიმეორებ, რომ ეს არის ახალციხის მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი, სადაც თქვენ შეძლებთ უფასო პრეპარატის ტამიფლუს მიღებას, თუ კი აკმაყოფილებთ შესაბამის პირობას, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, უნდა
თან გქონდეთ თქვენი ოჯახის ექიმის ფორმაცი და პირადობის დამადასტურებელი მოწმობა. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო ქეთინო, დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩემს მენელს შევახსენებ, რომ თქვენ უსმენით გადაცემას ექიმი გვირჩევს. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსია აიტვირთება მოგვიანებით საიტზე SK News-ში. შევხვდებით მომდევნო ხუთშაბათს ახალი თემით. მადლობა.